მოგესალმებით, თქვენი ყურებთ გადაცემას თქვენი პარლამენტი, სამაუწყებლო კომპანია გურიის ეთერში. სტუდიაში მუშაობს ანა კანაპლევა. საქართველოს საარჩევნო კოდექსი და კანონი მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ შეიცავს ამომრჩევლის მოსყიდვის საწინააღმდეგო ნორმებს, რომლებიც მკაცრად კრძალავს საარჩევნო სუბიექტების მიერ ფულის ან საჩუქრების ამომრჩევლებისთვის შეთავაზებას მათი მხარდაჭერის სანაცვლოდ. რას ნიშნავს ამომრჩევლის მოსყიდვა და რამდენად ეფექტურია ეს კანონები? ამაზე ვიმსჯელებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. Ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის თავმჯდომარესთან ბატონ დიმიტრი ლორთქიფანიძესთან. მოგესალმებით ბატონ დიმიტრი. მოგესალმებით. Და ბატონ დიმიტრის ოპონენტია ოზურგეთის მაჟორიტარი დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან ბატონი გოჩა შანიძე. მოგესალმებით ბატონო გოჩა. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები. ტელემაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის ფორმატის მიხედვით ჩვენ სტუმრებს დავუსვამ სამ კითხვას, რომლებიც მათ თავად შეადგინეს ერთმანეთისთვის. ყოველი პასუხისთვის დეპუტატებს ექნებათ მხოლოდ 25-25 წამი. სანამ კითხვებზე გადავალთ, ბატონებო, პოზიციებით დავიწყოთ, ასევე 25-25 წამი გაქვთ. ბატონო დიმიტრი, გისმენთ. ამომრჩევლის მოსყიდვა, როგორც მართლსაწინააღმდეგო ქმედება, არის დასჯადი სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული შესაბამისი მოხლით, მაგრამ აღსანიშნავია, რომ ვარდების რევოლუციიდან დღემდე არცერთ ჩატარებულ არჩევნების შემდგომ არ მისცემია შეფასება ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტებს, მიუხედავად იმისა, რომ მრავლად ჰქონდა მას ადგილი სწორედ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, როგორც მართველი პარტიის მხრიდან, და ამის შესახებ არაერთი ინფორმაცია არსებობს საზოგადოებაში. მადლობა, ბატონო გოჩა, გისმენთ. წინამდებარე კანონის, ასე ვთქვათ, ინიციირების უმთავრესი მიზანი იყო, როგორც პოლიტიკური პარტიების, ასევე პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან მათი საქმიანობის გამჭვირვალობის, მოქალაქეებთან საარჩევნო პროცესების, ასე ვთქვათ, გამჭვირვალობის, მოქალაქეებთან ურთიერთობის, მოქალაქეების მხრიდან, ასევე მხარდაჭერის მხრიდან, ასევე პოლიტიკურ პარტიებთან ურთიერთობის, საქმიანობის ფინანსური გამჭვირვალობის ნიუანსების გაწერა. მადლობა, ახლა კითხვებზე გადავიდეთ. ბატონო დიმიტრი, თქვენი ოპონენტის პირველი კითხვა. კანონი ემსახურება პოლიტიკური პარტიების დაფინანსების გამჭვირვალობას. უნდა იცოდეს თუ არა საზოგადოებამ, ვის მიერ და როგორ ფინანსდებიან პოლიტიკური პარტიები? მე ვფიქრობ, რომ ძალზედ ბანალური შეკითხვაა. რა თქმა უნდა, უნდა იცოდეს და დასავლური ღირებულებებიც ამას კარნახობს ჩვენ, საითაც ჩვენ მივისწრაფით დასავლეთისგან ინტეგრაციის პროცესში, მაგრამ ჩვენ ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ პოლიტიკური გაერთიანებების დაფინანსების გამჭვირვალობის საკითხი არამხოლოდ დაინტერესების საგანი უნდა იყოს ოპოზიციასთან მიმართებით, არამედ სწორედ პირველ რიგში მართველი პოლიტიკური გაერთიანებასთან დაკავშირებით. ბატონო გოჩა, პირველი კითხვა, არის თუ არა ნაციონალური მოძრაობა შეზღუდული სახელმწიფოს მატერიალური და საბიუჯეტო ფინანსური საშუალებები გამოიყენოს საკუთარი საარჩევნო მიზნებისათვის? ამ შემთხვევაში მე იგივე ფრაზას ვისაგებ, ბანალური. რას ნიშნავს ბანალური? კანონი მკაცრად და მკაფიოდ განმარტავს ყოველ შემთხვევაში, ეს შეეხება მართველ პარტიას თუ ეს შეეხება ოპოზიციურ პარტიას, მისი ქმედების არეალს იმ შემთხვევაში ამურჩეველთან, მოქალაქესთან ურთიერთობის ან პირიქით მისი დაფინანსების საჭიროებას და რეალურ სიტუაციას. დიდი მადლობა. ბატონ დიმიტრი, არსებობს არაერთი მაგალითი, როდესაც პოლიტიკურმა პარტიამ გასწია არადეკლარირებული ხარჯი. ეთანხმები თუ არა პოზიციას, რომ უნდა არსებობდეს კონტროლის მკაცრი მექანიზმები? კიდევ ერთხელ ვემეორებ, უნდა არსებობდეს პოლიტიკური ნება იმისა, რომ მართველი გუნდის კონტროლი განახორციელონ არსებულმა ძალოვანმა სტრუქტურებმა. დღესდღეობით არც ერთი ფაქტი, პრეცედენტი იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობის არადეკლარირებული ხარჯვითი ნაწილის კონტროლი მომხდარ იყოს პროკურატურის სისტემიდან, ჩვენ არ აგვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ არასამთავრობო სექტორმა არაერთი ფაქტი დადო მაგიდაზე. დიდი მადლობა. ბატონო გოჩა, მორიგი კითხვა, რამდენად კანონიერად მიგაჩნიათ საარჩევნო სუბიექტის გათანაბრება საჯარო მოხელესთან? კანონის ფარგლებში ყველა საჯარო სუბიექტი, ყველა პოლიტიკური პარტია, პოლიტიკურ პარტიასთან, ასე ვთქვათ, ინიცირებული პირი აბსოლუტურად ყველა თანაბრად არის და ყოველ მათგანისთვის აი ეს კანონი ერთნაირი ძალით, ასე ვთქვათ, მოქმედებს. დიდი მადლობა, ბატონ დიმიტრი, თქვენი ოპონენტის ბოლო კითხვა, ასეთია: ამომრჩევლის მოსყიდვა არის ცუდი. ეთანხმებით თუ არა პოზიციას, რომ ფაქტის დადასტურების შემთხვევაში სანქციები მკაცრი უნდა იყოს? ამომრჩევლის მოსყიდვა არის ცუდი, ნამდვილად ეთანხმები, და მეტიც, ამომრჩევლის მოსყიდვა არის დანაშაული, რომლისთვისაც უნდა ისჯებოდნენ, მაგრამ დაუსჯელობის სინდრომი სწორედ გაღვივებულია მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ მართველი გუნდის არცერთ კონკრეტულ შემთხვევაში არ მომხდარა მართველი გუნდის მხრიდან მოსყიდვის ფაქტების შეფასება და ამ შეფასებიდან გამომდინარე, თქვათ, კონკრეტული მოქმედებები არ განხორციელებულა.
Baton Gocham, Ramdan Anonierat Michnev, Tim Chanatas, Romis Tanahmat Sarchan, or Subjectis, Sasar Geblot, Mokomedi, Nebis Meris, Hopizikuri to Iuriduli, Piris Meshuobit, Moskidwis Pactis, Dadas Turebistis, Sasamartlo, Aukmeps, Subjectis Registratias. Am შემთხვევაში ისევ და ისევ კანონის ფარგლებში ვისაუბრებ, იმიტომ რომ კაცრი უნდა იყოს, სწორედაც სასჯელი ამურჩილის მოსყიდვასთან მიმართებით, ეს შეიძლება გაუქმებითაც და შესაბამისი ძალიან კაცრი სისხლის სამართლის კოდის შესაბამისი გარკვეული მუხლებითაც რეგულირდებოდეს. Დიდი მადლობა და ბოლოს თქვენ შეგიძლიათ თქვენი პასუხები და პოზიციები შეაჯამოთ, ასევე 25-25 წამი გაქნებათ, ბატონ დიმიტრი თქვენით დავიწყოთ, გისმენთ? ამურჩევლის მოსყიდვა არ ნიშნავს მხოლოდ ერთი სუბიექტის მიერ მეორე სუბიექტის მოსყიდვას. Ამას ძალიან ხშირ შემთხვევაში სწორედ სისტემური ხასიათი ახასიათებს და ამისი ძალიან კარგი მაგალითი საზოგადოებას ახსოვს, როდესაც ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ხდებოდა ინდაურების, ცხრების, თხების, ღვინის დარიგება მოსახლეობისთვის, კონკრეტული ჯგუფებისთვის, რომელთან ურთიერთობაშიც ინტერესს ნახულობდა სწორედ მართველი უმრავლესობა. ბატონო გოჩა, თქვენი შეჯამება გისმენთ? ამ შემთხვევაში ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი, რომ როგორც უმრავლესობისათვის, როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისათვის, პარტიისათვის, ასევე ოპოზიციური პარტიისათვის ეს კანონი მოქმედებს ერთნაირად, რასაც თუნდაც კონტროლის პალატის, ფინანსური აუდიტის შესაბამისი პალატის, ასე ვთქვათ, დასკვნებიც აჩვენებს. ეს შეეხება საოფისე პარტიის ჯარას, ეს შეეხება აგიტატორების, ასე ვთქვათ, დაფინანსების, ეს შეეხება იგივე თუნდაც ცხრის ჩუქების თუ ასე შემდეგ საკითხს. Baton Gocha, Baton Dimitri, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები იყავით. Ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. Მე ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.